საპირფარეშო არ აქვს ქალაქს ცენტრში რაღაცა ნორმალური რო ადამიანმა ისარგებლოს. Ფიქრობ ახალგაზრდებისთვის გასარტობი ცენტრები რო დაემატოს ძალიან კარგი იქნება, რადგან ახალგაზრდებს ჭირდებათ უფრო მეტი სივრცე, სადაც ესე რომ ვთქვათ, გაერთობიან ექნება დროის გასატარებელი ადგილი და პირველ რიგში მე პირადად ვისურვებდი, რომ ყოფილიყო კინოთეატრი, სადაც შეძლებდნენ ახალგაზრდები წასვლას და ფილმების ყურებას, იმიტომ რომ ეხა ყველაფერი გადავიდა მობილურის ესე რომ ვთქვათ სივრცეში, ყველა კომპიუტერებშია და ეს კინოთეატრი იქნება შესაძლებლობა გაერთონ ერთმანეთი გაესნონ რა თქმა უნდა და ანუ უფრო კარგი ესე რომ ვთქვათ გარემო შეიქმნას ახალგაზრდებისთვის. პირველი შოუზე შემოდია სტუმრებიც არ იყოს, ახლა ჩვენც ძალიან მიუღებელი ასეთ კომარეობაში რომ არის. სადგურის ტერიტორიას ვისურვებდი პირველ რიგში. ბავშვებს განვითარება უნდათ, რაღაცა უფრო მეტი რაღაც უნდათ, რაც განვითარებაში დაეხმარებათ. თუნდაც ცურვა, თუნდაც სადღაც თუ არის რაღაცა, ვერ ხერხდება. აი სპორტული სკოლა შორს არის, ბავშვი დამოუკიდებლად ვერ მიდის, ვერ მიუყვები პატარა ყავს და რა ვიცი რთულეებია, რა ვიცი. მეტი რო იყოს კომპლექსები რაღაც რაღაცა უკეთესი იქნება რამე. ზოგადად ბევრი რამის შეცვლა შეიძლება ახალციხეში. მივცემდი ახალგაზრდებს უფრო მეტი აქტივობის გაკეთების დაგეგმების საშუალებას, ანუ ეს ზოგადად მთავრობის ინიციატივაც უნდა იყოს, რომ ახალგაზრდებს ხელი შეუწყონ, ბევრად აქტიურები იყვნენ თუნდაც ჩვენს ქალაქში, ახალციხეში და ბევრ რამეს შევცვლიდი მაგალითად. რა უნდა ვთქვა ახლა, ერთი უნდა გალამაზია, ლამაზი რო იყოს ქალაქი და ჩვენ ეს შეერები ვიყოთ, ეგ რა გამოვა, უფრო კარგი იქნება ფასტაკლებები, რაღაცა რო იყოს შეღავათი იყოს გლეხისი რაღაცა, ესეთი რამე შეიძლება. Ნიაო, უფრო ფიტნეს კლუბი. აი ფარჯიშები რაღაცები ესეთ რაღაც. კეთილ მოწყობილი უნდა იყოს. სხვა რა. ქალაქი უნდა იყოს კეთილ მოწყობილი. ბევრი რამის გაკეთებას პირველ რიგში რაც იხსნება მივესალმები აუზებს, ანუ ბავშვთა სპორტ სასახლეს, რომ ბავშვებს შეეძლოთ სადმე სიარული ფიზიკურად განვითარება და გართობაც რა თქმა უნდა.